ამერიკის ელჩმა ქართული ოსნების რიტორიკას დეზინფორმაცია უწოდა. დიპლომატის განცხადებები მკაფიო იყო მართველი პარტიის პროპაგანდისტული გზავნილების შეფასებისას. გამოსვლის დროს რობინ დანიგანმა გლობალური ომის პარტიის შესახებ მითებს დაუთმო. ელჩს პროპაგანდის არცის ნაწილი დავიწყებია, თითქოს შეერთებული შტატები და ევროკავშირი ეროვნულ იდენტობას ემუქრება. რობინ დანიგანს დღეს უპასუხა ქართულმა ოცნებამ. რიტორიკა ისეთივე გახდა, როგორიც დანიგანის წინამორბედის შემთხვევაში იყო. ნანო ჩაკვეტაზე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნანო, როგორ უტევს ამჯერად ამერიკის ახალ ელჩს ოცნება, რომელსაც პრემიერი აქამდე კონსტრუქციულს უწოდებდა? ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში დღეს გარკვევით თქვა, რომ არანაირი გლობალური ომის პარტია არ არსებობს და არც რევოლუციის მოწყობას გეგმავს ვინმე. მით უფრო ამერიკის შეერთებული შტატები და პირადად ელჩი დანიგანი. როგორც მოსალოდნელი იყო, ივანიშვილის დეპუტატებმა ელჩის საპასუხოდ პროპაგანდისტული განცხადებები არ დააყოლეს. ამას ვცვლად ნახავთ ჩვენს რეპორტაჟში. ზოგიერთი იმასაც ამტკიცებს, რომ ჩვენ ვართ გლობალური ომის პარტია, რომ ცდილობთ რევოლუციის მოწყობას ქვეყანაში. ამერიკული სანქციების დაწესების შემდეგ ეს იყო ელჩ რობინ დანიგანის პირველი გამოჩენა. დღეს საგანმანათლებლო ღონისძიებაზე მისულმა დიპლომატმა თავისი სიტყვის საკმაოდ ვრცელი ნაწილი ივანიშვილის დეპუტატების კონსპირაციული ბრალდებების გაბეთილებას დაუთმო. რობინ დანიგანმა კიდევ ერთხელ ახსნა, რომ არც გლობალური ომის პარტიას წარმოადგენს და არც საქართველოში რევოლუციის მოწყობას გეგმავს. One thread of disinformation is that it means you give up your identity, which is completely false. დეზინფორმაცია ვრცელდება ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. გვესმის თითქოს ევროკავშირის წევრობა საკუთარი ეროვნული იდენტობის დათმობას ნიშნავს. ტყუილია. დეზინფორმაცია გვესმის საქართველოს ამერიკის ურთიერთობებთან დაკავშირებითაც. დასანანია ამის მოსმენა, მით უფრო როცა ჩვენი მეგობრობის ისტორია 32 წელს ითვლის. თქვენ უნდა მიყვეთ თქვენს ევროპულ მისწრაფებებს. თქვენი ისტორია ძლიერი ხალხის ისტორია. ჩვენი ისტორია კი ქართველი და ამერიკელი ხალხის პარტნიორობისა და მეგობრობის ისტორია. ივანიშვილის მთავრობის კეთილგანწყობა შეერთებული შტატების ელჩის მიმართ, როგორც ჩანს, არც ისე დიდხანს გაგრძელდა. არადა პრემიერმა კობახიძემ ელჩი დანიგანი კონსტრუქციულობისთვის ერთხელ შეაქუკიდეც. თუმცა ახლა სავარაუდოდ დეგნანის მსგავსად არც მის დანდობას აპირებს. დღეს პროპაგანდაში მათი მამხილებელი განცხადებებით გაღიზიანებული ივანიშვილის დეპუტატები ელჩს თავს კიდევ ერთხელ დაესხნენ. მათ ქვეყნის მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს შეერთებულ შტატებს ბრალი დეზინფორმაციის გავრცელებასა და რევოლუციურ სცენარებში მონაწილეობაში ისევ დასდეს. მე მიმართავდი ქალბატონ ელჩს, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ პიროვნებებთან და მით უმეტეს სახელმწიფოებთან არ გვაქვს პრობლემა პირიქით, გვინდა პარტნიორობა, მაგრამ როდესაც ჩავზე ამოფრო თეთრია, უნებრივად აქვს მიუღებლობა საზოგადოებას და ჩვენ ვალდებულია თუ საზოგადოების სახელით პატივი პასუხი გავცეთ. დიდი პატივისცემით ქალბატონ ელჩთან და ეს ჩვენმა მთავრობის მეთაურმა ბევრჯერ აღნიშნა, ჩვენც ძალიან გწყიენს, როდესაც სოფლიოში გამჭვირვალობასთან დაკავშირებით ყველაზე უფრო დემოკრატიულ და ლიბერალურ კანონს უწოდებენ რუსულ კანონს და აქედან გამომდინარე საქართველოს მოურიდებლად კიდებენ რუსული, ასე ვთქვათ, სატელიტობის იარაღს. ჩვენ ძალიან აღწევს. ეს არის ის გლობალური დეზინფორმაცია, რომელიც საქართველოს წინააღმდეგ ხორციელდება. ხელისუფლების ოპონენტები ელჩებზე შეტევასა და თავად მთავარ სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყნებზე შეტევას შორის ტოლობის ნიშანს სვამენ. ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებში ფიქრობენ, რომ ამერიკული სანქციებით გაწმილებული ივანიშვილის მთავრობის ჩინოვნიკები ახალ-ახალი თავდასხმებით შეერთებულ შტატებთან უკანასკნელ ხიდებსაც წვავენ. რეჟიმი ცდილობს, რომ გააკეთოს ეს თავდასხმები მათ შორის ელჩებზე, იმიტომ რომ ეს არის ნაწილი ზოგადად დასავლეთზე, ზოგადად ევროკავშირზე და შეერთებულ შტატებზე თავდასხმისა. მაგრამ ეს თავდასხმები და ეს პროპაგანდა არ მუშაობს. ქართულ ხალხს ძალიან კარგად ესმის, რომ მისი მთავარი მხარდამჭერი ამ ბრძოლაში თავისუფლებისთვის, ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მთავარი მხარდამჭერები სწორედ ევროკავშირი და შეერთებული შტატები. რუსეთის ფედერაცია და ექს პრეზიდენტი ერთ-ერთში იმეორებს იმ გზავნილებს, რომელთაც საყოველთაო ცნობილია ბატონი შალვა პაპუაშვილი თუ ბატონი ირაკლი კობახიძე, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმ სხვაობას, რომელიც არსებობს ერთის თქო ჩვენს მეგობრებსა და ჩვენს მტრებს შორის ინტერესების. უკეთ ქართული ოცნების მხრიდან სოფლიოს ესმის, რომ ეს
დეზინფორმაცია არის არა ცალკეული ჯგუფების პრობლემა, არამედ ეს არის მართლაც გამოწვევა, გეოპოლიტიკური გამოწვევა, ამ ქვეყნის განვითარების გამოწვევა. შესაბამისად პასუხიც არის ადეკვატური და იქნება ადეკვატური. ის რომ ამერიკის ელჩი ლაპარაკობს დეზინფორმაციის გამოწვევაზე, ეს არის ძალიან კარგი გააზრება რატიფის რეჟიმთან კონკრეტულად. გაზიარებინებენ თუ არა ივანიშვილის დასანქცირებული დეპუტატები ელჩდანიგანს წინამორბედის ბეც და მონათლავენ თუ არა მასაც კელი დეგნანის მსგავსად ქვეყნის მტრად. ეს ხელისუფლების ოპონენტებისთვის რთული გამოსაცნობი არ არის. თავრობის ანტიდასავლური პროპაგანდისა და შეერთებული შტატების წინააღმდეგ ღია შეტევების ფონზე ელჩდანიგანი კვლავ მტკიცია თავის პოზიციაში. სამწუხაროა, რომ დღეს ჩვენს მეგობრობაზე მცდარი სურათი შექმნეს. მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ხელი შეგიწყოთ, დაგეხმაროთ ევროინტეგრაციის გზაზე.